მოგესალმებით. 13 ნოემბერს გვექნება ახალმთვარეობა მორიელი ზოდიაქოს ნიშანში 31 გრადუსზე 13 საათზე და 27 წუთზე ახალმთვარეობა. ეს არის მზემთვარე შეერთება, ეს არის ახალი ენერგიები, ახლის დაწყების სურვილი. აქ მორიელის მოსხოვებული ენერგია და მასთან ასპექტირებული პლანეტების სურვილს ზრდის ინდივიდში მოახდინოს რადიკალური ცვლილებები მის არსებულ სიტუაციებში, როგორიც არის მისი ყოველდღიურობა, ფინანსური საკითხები, ურთიერთობები. ამ პერიოდში ენერგიულობა, ძალის გამოვლინება, თავდაჯერებულობა იმდენად ძლიერია, რომ აქ ინდივიდს სურვილს უჩენს, რომ მთლიანად შეცვალოს არსებული სიტუაციები. ეს მომენტი ადამიანის ცხოვრებაში სერიოზული ცვლილებების პერიოდია, ზოგისთვის შესაძლებელია იყოს არასტაბილურობის პერიოდი. ამ პერიოდში იძულებული ხდება, რასაც აქამდე ეყრდნობოდა, სრულიად შეცვალოს და ახლებურად აეწყო. შესაძლოა მტკივნეული იყოს ზოგიერთი თქვენგანისთვის ეს სიახლეები, რადგან შეიძლება ვერ უწყობდეთ ფეხს, მაგრამ თუ იაქტიურებთ და იმოქმედებთ, მიღწევებისთვის იდეალური პერიოდი იქნება. სასურველი ამ პერიოდში მოერიდოთ კამათს, დაპირისპირებას, საქმის გარჩევას, ძალის გამოვლინებას. ეს საკითხები აქტუალური იქნება ამ პერიოდში და სწორედ რომ ახალმთვარეობის წინა და მომდევნო დღეებში აუცილებლად ფრთხილად იყავით ყველა გადაწყვეტილებებთან. ხოლო სიახლეები შეგიძლიათ შემოიტანოთ უკვე როდესაც აღმავალ ფაზაში გადავა მთვარე. ეს ყველაფერი უნდა მოხდეს აუცილებლად დაფიქრებულად. შესაძლებელია მოლაპარაკებები აქ, რა თქმა უნდა, დიპლომატიური კუთხით, რადგან ამის შანსები იზრდება, და ეყრდენით აუცილებლად ინტუიციას. რაც შეეხება ზოდიაქოს ნიშნების ზოგად დახასიათებას, მე ღერძულად განვიხილავ ვერძის ასტორი ვერძებისთვის ბიზნეს საკითხები, მესამე ადამიანთან ურთიერთობა, რომელიც საქმიან თემას შეეხება, ეს თემები იქნება აქტუალური, დიდ ფინანსებთან ურთიერთობა, აქ ექსტრემალურ გადაწყვეტილებებს ნუ მიიღებთ, ხელი შემცვლელი ურთიერთობები, რომელიც თქვენ საქმიან თუნდაც პირად ურთიერთობას უკავშირდება, შეგიძლია დაასრულოთ, რომელიც თქვენთვის ტოქსიკურია და ხელს გიშლის განვითარებაში, და იაქტიურეთ მთელი ძალით, მაგრამ დაფიქრებულად ახალი ეტაპის განხორციელებისთვის. სასწორებისთვის სიახლეები იქნება თქვენს პრიორიტეტებში, თქვენს სურვილებში, თქვენს ფინანსებში. ზოგიერთ თქვენგან შეიძლება გამოუვლინდეს ნიჭი, რომელმაც საერთოდ შეცვალოს თქვენი ინდივიდუალურობა. სიფრთხილე აუცილებლად ხარჯებთან. კურო მორიელი, კუროებისთვის ფრთხილად შეცვალეთ თქვენი მიდგომები ურთიერთობებში, როგორც საქმიანი, ასევე პირადი. აქ იქნება რადიკალური გადაწყვეტილებების მიღების ძალიან დიდი სურვილი, აკონტროლეთ აუცილებლად და აქ იყავით ამ პერიოდში ძალიან მომთმენები, ძლიერია სურვილი შეცვალოთ მიდგომები, ცვლილება უნდა იყოს აუცილებლად დაფიქრებული, რომ სასურველ შედეგებამდე გახვიდეთ. მორიელებისთვის აქ თქვენთან ენერგიულობა არის ძალიან მოსხოვებული, აქ უკონტროლო ხდება თქვენი ენერგია, მაგრამ გაქვთ ძალიან დიდი ინტუიცია და დაეყრდნით ამ ინტუიციას. აქ ცვლილებებში ეცადეთ იმოქმედოთ ძალიან ფრთხილად. თუ იცით, რომ ხელშემშლელი ფაქტორები არის თქვენთან, თქვენ საქმეში, თქვენს პირად ურთიერთობებში და ეს არის ძალიან ტოქსიკური, აქ ეცადეთ აუცილებლად გაუშვათ, რომ ახლისთვის მზადება დაიწყოთ. ტყუპები მშვილდოსნები, თქვენი იმუნიტეტი აქ დაბალია, ტყუპებისთვის შესაძლებელია აქ სამსახურში იყოს ცვლილებები თქვენს ყოველდღიურობაში, თქვენ საყოფაცხოვრებო საკითხებში იყავით ფრთხილად, ასევე ჯანმრთელობასთან მიაქციეთ ყურადღება. მშვილდოსნებისთვის თქვენ მოგიწევთ გადააფასოთ თქვენი ურთიერთობები, ყველა ის საკითხები დაასრულეთ, რომელიც ხელს გიშლით გამოდით ტოქსიკური ურთიერთობებიდან. როდესაც თვის ბოლოდან უკვე როდესაც ქვენს ნიშანში გადავა მზე, იქ უკვე მთელი ენერგიით დაიწყეთ აქტიურობა. კირჩხიბები, თხის რქები, თქვენთვის ეს პერიოდი არის ძალიან კარგი, იმუნიტეტი აქ ძალიან მაღალია, შესაძლებლობები და შანსებით ძალიან იზრდება. კირჩხიბებისთვის შესაძლოა ახალი ადამიანები გამოჩნდნენ, ახალი სასაყვარულო ურთიერთობებში ჩაერთოთ, ან თუ შვილის საკითხებით ხართ დაკავებული, სიახლეები შეიძლება შემოვიდეს ამ პერიოდში. თხის რქებისთვის შეგიძლიათ ახალ პროექტებს ჩაუყაროთ საფუძველი, ახალი იდეები განახორციელოთ, შემოიყვანოთ ახალი ადამიანები, რომელიც შანსებს და შესაძლებლობებს მოგცემენ, რომ გააქტიუროთ თქვენი საქმიანი
თემები და აუცილებლად გამოიყენეთ ეს პერიოდი. ლომები, მეწყულები, სახლის სამსახურის თემები იქნება გააქტიურებული, ენერგია თქვენთან არის ძალიან გადაჭარბებული, რომელიც უკონტროლო ხდება. ზოგიერთი თქვენგანისთვის და კამაც და დაპირისპირებას აუცილებლად მოერიდეთ, ლომებო მოერიდეთ კამაც და დაპირისპირებას ოჯახში, სახლში. აქ შესაძლებელია უძრავქონებასთან დაკავშირებული რაღაც საკითხები იყოს გადასაწყვეტი, სადაც აქაც დაფიქრება მოგიწევთ. დაფიქრდით და ისე იაქტიურეთ. რაც შეეხება მერწყულებს, მოერიდეთ კამაც და დაპირისპირებას სამსახურში, შესაძლებელია ზოგიერთ თქვენგანს მოუწიოს სამსახურის დატოვება ან კამათი უფროსებთან, სადაც გმართებთ აქ დიპლომატიური მიდგომა. თუ იცით, რომ ხელი შემხლელია ეს სამსახური თქვენთვის, შეგიძლიათ დაასრულოთ, რომ შემდეგში მერე ახალ ეტაპზე გადახვიდეთ. თქვენი მიზნების განხორციელებისთვის აქ აუცილებლად მოგიწევთ აქტიური. ქალწული თევზები, კარგი პერიოდია თქვენთვის, აქ იმუნიტეტი არის მაღალი ქალწულებისთვის, ახალი კონტაქტებისთვის, საბუთებთან, მოგზაურობასთან, ახალი ხალხის გაცნობასთან ძალიან საინტერესო პერიოდია და შეგიძლიათ ეს პერიოდი თქვენთან სასიკეთოდ გამოიყენოთ. თევზებისთვის სწავლის, მოგზაურობის, უცხო კულტურის შესწავლისთვის, ასევე თქვენი ინდივიდუალურობის კარგად გამოვლენისთვის, საზღვარგარეთ უცხო პარტნიორებთან მოლაპარაკებების კუთხით იდეალური პერიოდია. შეგიძლიათ ეს პერიოდი გამოიყენოთ. დიდი მადლობა ყველას, წარმატებები, გამოიწერეთ და დამილაიქეთ.